მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. ვიმყოფები მაღაზია მონადირე მეთევზეში. ეს არის ცაბაძის ქუჩა ნომერი 1, დინამოს სტადიონის მოპირდაპირე მხარეს. ეს არ გეგონოთ, რომ ცეცხლსასროლია, ეს არის პნევმატური, რომელიც იტენება ეგრეთ წოდებული PCP იტენება ნასოსით. ლულა აქვს ძალიან საინტერესო მოკარბონებული, არ ვიცი კამერა აღიქვავს თუ არა. მსუბუქია ხელში. არის ჩინური Snow Peak, ანუ იგივე არტემისი. კონდახი ეკეცება და იშლება. რა თქმა უნდა, სამიზნე მოწყობილობა თქვენ თვითონ უნდა დააყენოთ. კარგია ოპტიკური სამიზნე და ეს არის ზუსტი სროლისთვის მოყვება თავისი მაყუჩი, ეგრეთ წოდებული კომპენსატორი. და ხელშიც ძალიან საინტერესოა. გადატენვის მექანიზმი აქვს აი ასეთი, როგორც ბიატლონის იარაღს, აი ესე იტენება და მოყვება მჭიდები. ხასი აქვს 600 ლარი. მობრძანდით შეიძინეთ, ბედნიერ შენაძენს გისურვებთ ყველას.